რომ მიდიხარ ბიჭო ჩუსტებს რო ჭამ ბიჭო გეკურთ მის მა ჩუსტი რო ჭამ იყიდე მე იპარე შენი რა ბიჭო გეკურთ მი თუ გეკურთის მითხარ და ბიჭო თავს დაგარიებ არე გეკურთ მის ბიჭო მასაქციელი შენი განუსახე და სწორია შენ ტვინში ბიჭო სწორად მოძრაობს მას იტყვები ავარ რა შენ თქვი ბიჭო რა შენ დახარ სწორია რომიდი დედაში და რო აჭამ ჩუსტებს სწორია რაი ხმას ვიღე ვერიღე ხმას რო შეჭამ მთლიანი სახლი შენია მას ახლი ხო არა შენი ბიჭო მომისმი ხო არა შენი აბა რა ნეგატივი ვიღე აღსები ბრა ჩემი საქციელი დაგანებებ თავს სწორია სადაც იმოს ვთქვი ამე ეგი სასაცილო თქვი ამე რო გეცინო სასაცილო თქვი არასწორად აზროვნე ბიჭო არასწორად აზროვნებს შენ არ გაზდები ხარ იმნაირ ოჯახში რომ არასწორად აზროვნებ დე გამიგე კარგ ოჯახში გაიზარდე ბიჭო შენაირ ოჯახებზე უცნებობს ბიჭო ზაღლები სოქს ვაფშია ყავს ბრატ ქუჩაში იზდებია ბრატ უხია არასწორი ხარ რა არასწორი ხარ და ამას აგიხსნი მე ნებისმიერებს ჩემი არი ხარ და მაგითო გეუბნები. დაჯერე, ვი როგი ლაპარაკს კოცნდიო. ქალინი, მოდი ვიდიოა. შენ როგი ლაპარაკი რატო აგესმის? ქართული. ე, ფრანგული ბულდოგი ხარ და იგი? საფრანგეთში, ბრატ, იმნაირე გო სად გამივი? დაჯერე, გამითანავდი მის? გამითანავდი. როგი ლაპარაკი, მე რო ჩაცოცხული გელაპარაკებ და გასაუბრებ, რატო კენა? გათანაბრებულიო შენ ამ და გამითანავდი, ბრატ. ხუთი ზმის ხარ, ბიჭო, მაგრამ მაგდენი შეგნება არ უნდა გქონდეს. გეკითხე. გამეწვა სულ ისტორიის აქციელი ბაბოხი. ბოდიში გამოსახდები იმ ადამიანთან და უნდა მიხვიდე და უნდა მოუხადოს. მე რა, მე და გელაპარაკებ შენ და რა ბიჭა შენი ვარ ბიჭო და შეგნება მაგ ბიჭო და აგიხსნის. მაგდენჯერა შეგეშლება მაგრამ. ერთხელ რომ შეგეშლება ბიჭო, ორჯერ რომ შეგეშლება ბიჭო, მესამე და გარაგიხსნის. შენ კი არა არ აღხსნი დედაჩემსაც. მაგოც ახლა წავედი. მე მასე.